99 44 05. მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად. მოგესალმებით ძვირფასმჯელი მაყურებლო და რადიო მსმენელებო, ეთერშია ტელერადიო კომპანია ჯორჯიან ტაიმსის რეალური პოლიტიკა. მე მალხას გულაშვილი გახლავართ. დღეს როგორც შეგპირდით, მე და ლევან პირველი შემოგთავაზებთ აქტუალურ პოლიტიკურ სიახლეების მიმოხილვას, როგორც საგარეო სივრცეში, ისე საშინაო მიმართულებით. რატომ გააქტიურდა კონგრესი, ვინ დგას ამ კონგრესმენების უკან და ვის ინტერესებში იყო საქართველოსთვის სასამართლოს მოწყობა კონგრესში? ვისაუბრებთ აგრეთვე იმაზე, რომ საქართველოს კონსტიტუციაში მეხუთე მუხლის ქართულ თარგმანში ინფორმაცია იმის შესახებ არის, რომ ნატოს სამხედრო ბლოკის ერთ ქვეყანაზე თავდასხმა არავითარ სამხედრო ვალდებულებას არ აკისრებს ალიანსის წევრ დანარჩენ სახელმწიფოებს. რატომ არის ეს შეგნებულად შეტანილი ესეთი შეცნომები და არის თუ არა გლობალური ომის პარტია კონკრეტულ ხალხებზე და ქვეყნებზე ზემოქმედების ძლავრი იარაღი? ყველაფერ ამაზე ვისაუბრებს ლევან პირველთან და ასევე იმაზე, რაც დავაანონსეთ, გადატრიალების რა სცენარი შეიძლება განვითარდეს საქართველოში. მოგესალმები ლევან, მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ხარ გადაცემაში. დღეს მეთიუ მილერმა მორიგი უფრო კონკრეტული განცხადება გაავრცელა საქართველოს დასანქცირებასთან დაკავშირებით. საქართველოსთან ურთიერთობების გადახედვა მოიაზრებს პოტენციურ სანქციებს, სავიზო შეზღუდვებს, ეს ეხება დახმარების რაოდენობას, რომელსაც ჩვენ საქართველოს ვარწვით, დაახლოებით 390 მილიონი აშშ დოლარი, რომელიც ბოლო რამდენიმე წელიწადში გამოიყო და რაც განხილვის ქვეშაა. ეს ეხება პოტენციურ სანქციებს, სავიზო შეზღუდვებს, რომლის პოლიტიკაც ორ კვირაზე ცოტა ხნის წინ გამოაცხადა და რომელსაც ახლა განვიხილავთ. უნდა მივიღოთ თუ არა, როგორ და როდის უნდა მივიღოთ, ასე რომ ჩვენგან მეც დაინახავთ, ჩვენგან მეც გაიგებთ ამ კითხვასთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს არა. შენი აზრით, ლევან, ხომ არ ევაჭრება ამერიკის ადმინისტრაცია საქართველოს ხელისუფლებას რაღაც საკითხებთან დაკავშირებით? იმიტომ რომ დღეს არა, ხვალმე ვიღებთ, ამას ნახავთ ცოტა ხანში, რას ნიშნავს ეს? ან კონგრესმენების იმ ჯგუფის გამოყვანაც, რომელიც პრინციპში არანაირ ძალას არ ფლობენ ამერიკის კონგრესში და არც დიდი პოლიტიკური ძალების განხმოვანებლები არ არიან, შეიძლება ითქვას უფრო სოროსული დაჯგუფების თუ შოროსული დაჯგუფების წევრები არიან, რას უნდა ნიშნავდეს? კონგრესია აქ უკვე პროსი და ეს მოთამაშეები არ არის. ძალიან ცუდი ხარისხია მართლაც, არც შენი ხმამეთ, არც შენი ხმამეთ, არც შედავ და ძალიან რა უქნა ალბათ შენ წასული ხარ ხოლმე ლაპარაკი როცა ოპონენტ ვერ ხეთ. არაფერი უბრალოდ არ იციან რა თქმა უნდა. არც კონგრესში და რა პოლიტიკა არ აქვს შემუშავებული. ეს უცხოებიო იყო მაგალითად საქართველოს ესეთი პოზიცია და არა აქვს გამოშვებული პოლიტიკა. ხვდებიან რომ საქართველოს ერთობლივად გაზ მაგრად არ გადაუხოს. ხვდებიან რომ არავის აღარ ეჩინია მაგათი. ხოდა თვითონ ამ დროს რეგიონში ესე აგება და გასვლა ძალიან რთულია, იმიტომ რომ სტრატეგიული მიმართულება და არ არის გამომუშავებული პოლიტიკა და არც რა გააკეთა. ამიტომ არის ეს პრობლემა, გადავდებით და მე რეგეთვით და მე შეგაშინებთ და ასე შემდეგ. აქ ეს აღარ იმუშავებს. რაც ეხება კონგრესში განხილვას, ნუ ბიბლიურ დროში ვცხოვრობთ, მართლაც ჩვენ ბიბლიურ დროში ვცხოვრობთ და ამ ბიბლიურ დროში ბიბლიური სიუჟეტები რა. ესე იგი, ეს კონგრესში განხილვა გავდა, არ ვიცი გინა ბიბლიურ სიუჟეტა, გინა ბულგაკოვის სიუჟეტი. პონტიუს პილატთან რო არიან ებრაელები საჩვეულად მისული, დაახლოებით ეგეთი სურათი. ე ბატონო,
მე საერთოდ გონია რომ ქრისტეცკი ისა იუდაცკი გაოცდა ისეთი გამყიდველი საზოგადოება შეიკრიბა იქ საქართველოს. არა, პირდაპირ ბიბლიური სურათი. და თან რა სიტყვაა რომ ის რა ქვია? ეს მკვლელი და ნაზირალა რო იყო ვარავა, ის გამოუშვა რა. ციხიდან. И батону. А макет даста же. Садац могит раса зала да идеология да плета библиури варава куда იყოს გამოშვებ. Ну библиур дро, а то библиур сюжет. Убронте стансахрена чацо, а мат ყველას და киносовет იქნა. Каргат გამოჩდება მერე კი. არის ეს დასავლეთი. ეს არ იყო ნაანგარიში. ამ სცენარებზე როგორი მოწონ არის. ეს ტექნოლოგიები აქვს. მაგრამ ტექნოლოგიები ძირთად იყო გაფლილი ეს იმაზე, რომ გალატი ხელისუფლებაში უნდა მოხდეს. და დათმობა უნდა იყოს ხელისუფლების. და ხელისუფლებამ და შეეშინდეს. და დანარჩენს ადგენდნენ სურათს, რომ ეს გადატრიალება გავდეს რევოლუციას. ხოდა დღეს რო საფრთხებიან რო ძირითადი ელემენტი ამ ტექნოლოგიის, ანუ ხელისუფლებაში არ გამოდის, ნუ დადგავენ ამ სურათს, მაგრამ შედეგს ვერ მიიღებენ. შედეგს ვერ მიიღებენ და ამაზეც იყო ლაპარაკი, ესე იგი თუ მე თავიდან ბოლომდე მოვისმინე. თავიდან ბოლომდე მოვისმინე ეს ესწოდებული ქართველები რომელიც იჯდნენ იქ პლარცი იყო ერთი ოპონენტი ქართველიდან და ის ეგეთება და რა ხელი თუ ჩვენ რა უნდა ვიმოქმედოთ. და იქენ პასუხი არის რომ რუსები აპირებენო კორიდორის აშენებას რომელიც თქვენ რო არ გინდათო. ხო, იმას ის გასაგებიაო, მაგრამ აი ეს ჩვენ რა უნდა მოქმედოს. ანუ პირდაპირ მოუწოდებენ რა, რომ ჩვენ თქვენ ინტერესებზე ზრუნავთო, თქვენ არ გაწყოთ იმ კორიდორის, რომელიც რუსები ინდოეთის ოკეანესკენ, ამიტომ მოდით და რამე ქენითო. რამე ქენთან გადააყრიალეთ ხელისუფლება. რაზეც იმათ მოთხრეს, ო რევოლუციის უნი წემს რომ. ანუ რა რჩება ახლა? რევოლუციას ვერ როგორც გითხარი, არ შედგება. ცდელობა ექნებათ. მაგრამ აქ არ არის გაჭრება, უსვადრო დგება. სოფლიო იცვლება. ეს რო წარსული არიან, ესენი ვერ გძნობ. ისე არის ნასწორები ბოლო სოფლიო, ბოლო პერიოდში რომ ეს ლიბერალიზმი ურყევადი ეგონა. და სხვა სოფლიო დგება. და საქართველო აქ ძალიან, ნუ ამ პატარა ქვეყანამ ესეთი იდეოლოგია ძალიან დიდი როლი შეასრულა. საქართველო იქნება და არის მაგალითი იმ ძირითადი ცვლილებებისთვის, როგორ ამოიქცეს თითოეული ქვეყანა. ვისაც სუვერენიტეტი უნდა, ხო? ნუ ფასეულობები, რომელიც არის, რომელ თურმე შეერჩა და ამდენი წელიწადი ამ ლიბერალიზმს მაინც ვერ დაანგრიეს, რომ ამის გაღვიძება შეიძლება და ეს იქნება იარაღი რა, შენი იდენტობა, შენი იდეოლოგია და შენი ფასეულობები. და ამის მაგალითს აიღებს ძალიან ბევრი ქვეყანა. დღეს 6 ივნისია. დღეს დაიწყო ევროპარლამენტის არჩევნები. გასთან 9 ივნისამდე. ანუ თვითონ ვითარება გეგემონისთვის უკვე სხვა არის, სხვა პერიოდში, სხვა დროის წელს ხდება ეს. უამრავ მოვლენები. ამიტომ
აგერ იმ აქ ერთი кай რამე მოხდა რა ამ ჩვენმა ქალბატონმა პრეზიდენტმა მოაგროვა ტიტანიკი ესენი ყველა შეიყარნენ ტიტანიკზე და მე დარწმუნებული ვარ ეს ამ ტიტანიკის გადებას დავინახავს ძალიან მალე რამდენიმე ლევან მეთიულ მილერმა დაგვიანოს რომ 390 მილიონი დოლარი რომლითაც ასეში ეხმარება საქართველოს ჩვენ შევაჩერებთო ნუ თუ ჩვენმა ქვეყანამ უნდა იფიქროს იმაზე რომ 390 მილიონში გაცვალოს სუვერენიტეტი რა გონიათ ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებში გონიათ რომ საქართველოს რახან 390 მილიონ დოლარს არ მიცემენ ამიტომ საქართველო რას იზამს მაგას ჯერ რა მოდიოდნენ 390 მილიონი რა მოდიოდა ალბათ ისევ არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის მოდიოდა ახლა ჯერ ნახევარი თვითონ თავიანთი სპეციალისტებისთვის საქართველოს იწერებოდა საქართველოსში მიზერებდებოდა ხო წარილი ადგილი არ არსებობს ის შეიძლება ძალიან საინტერესო პროცესი ვითარდება თურქეთში მე არ ვიცი მეაქცევდი ალბათ ყურადღებას განაცხადა ჰაკინ ფიდანმა განაცხადა რომ თურქეთი მზად არის შეუერთდეს ბრიქს. როგორ ფიქრობ, ეს თვითონ ეს ნაბიჯი თუ გადაიდგა თურქეთის ხრიდან ბრიქსისკენ, რას გამოიწვევს ზოგადად რეგიონში და ნუ ეს პირდაპირ დაუპირისპირეს ერთმანეთს ამერიკის შეერთებული შტატები, ნატო და ბრიქსის და ევროკავშირი. ერთმანეთს დაუპირისპირეს. თქოს რომ ჩვენ ევროკავშირში დღემდე არ გვიღებენ და ამ დროს ბრიქსში კარები ღია და ბრიქსი ჩვენ არ მოგვიწოდებს ეს გააკეთე ის გააკეთე ოღონდ ამის შედეგად მიგიღებ. ხომ არ ნიშნავს ეს რომ სერიოზულ დარტყმას ახორციელებს უკვე თურქეთი ევროპულ პოლიტიკაზე და ამერიკულ პოლიტიკაზეც? არა, აქვს თურქეთი არა, თვითონ ბრიქსის ქვეყნები და ეს ბრიქსის გაერთიანება ესეთი ალტერნატივაა, რომელიც დამანგრეველია გეგემონისთვის. ამიტომ თურქეთი რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელოვანი მოთამაშე არის ბრიქსისთვის, იქნება და კიდევ ძალიან ბევრი ქვეყანა შეუერთდება ბრიქსს. ესე დროა ჩვენც მაგაზე ვიფიქროთ. მე სხვათა შორის ეს კითხვა დაუსვი ჩინეთის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს ჩემთან ინტერვიუში ჭოუციანს მან თქვა რომ დიდი სიამოვნებით ვიხილავდით ბრიქსში საქართველოს მითუმეტეს თუ თურქეთი აცხადებს რომ 3 მილიარდიან ბაზარს უერთდება ბრიქსის სახით საქართველოს მითუმეტეს ჭირდება დიდი ბაზარი ხო თავის პროდუქციისთვის მართალია ბევრს არ ვაწარმოო მარტო ბაზარი არ არის მან ფინანსებია ფინანსებია ბაზარია და რესურსია და სატრანსპორტო პოტენციალია, სატრანსპორტო პოტენციალი. კი ბატონო. უფრო უფრო რეალურია ვიდრე დასავლური პოლიტიკური. ბრიქსი არ გქოს შენ? ევროპის გამო შეცვალო შენი იდენტობა. და დაატარო ის კანონები და ხმედებები, რომლებიც ჩვენ განგებს. ბრიქსი ამას არ ეცო. არც ქესის შეცვლას ითხოვს და არც LGBT პროპაგანდის წახალისებას, მე როგორც ვიცი. ამიტომაც მომავალი საერთოდ ესეთი იქნება, გაერთიანება ქვეყნების, რომელიც ყველა აწყობს თავის შიდა პოლიტიკაში და სტრუქტურაზე, შიდა იდეოლოგიაზე რა შესაბამისება და საერთო პროექტებზე და საერთო ბაზრებზე და საერთო ეკონომიკაზე ერთად იმჟელებენ. ესეა ბრიქსი და ბრიქსი ფართოვდება და რა თქმა უნდა დასავლეთი და დასავლური ამ ტიპის გაერთიანებები ყველა საგებაში. კონგრესში გამოსვლისას ყოფილმა ელჩმა განაცხადა შემდეგი, რომ უკრაინა პროგრეს განიცდის დემოკრატიის გზაზე. რაში გამოიხატება ლევან შენი აზრით უკრაინის პროგრესი იმაში, რომ ქვეყანა ფაქტიურად სულზღაფავს ეკონომიკურად, სისხლის განიცდება ფიზიკურად, ტოლვილებით არის სავსე და მთელი კრიტიკული ინფრასტრუქტურა განადგურებულია და
ყოველ დღე ახალახალი ქალაქები ფეთქდება, ამაში გამოიხატება ეს პროგრესი დემოკრატიაში. ეს პროგრესი უნდა ჩვენთანაც დემოკრატიაში, რომ ზუსტად იგივე ნაბიჯები გადავდგათ, დანანები თქვა, რომ საქართველო ჩამოშორდაო რაღაცაო ამ გზასო და რატომღაც გვაბამენ რუსეთს, მაგრამ ვერც გვაბამენ ფლად ბოლომდე, იმიტომ რომ მაგასაც ხედავენ, რომ ჩვენ რუსეთსაც არ ვებმებით, მაგრამ თან უნდათ რომ მიგვაბან, ეხლა უკვე ჩინეთი გამოჩნდა მათთვის საპირწონე, იძახიან არავითარ შემთხვევაში ანაკლიის პორტი არ უნდა აშენდეს ჩინელების მხრიდან, ეს არის ამერიკული ინტერესების გაყიდვა და ასე შემდეგ. ხომ არ დაიბნა დასავლეთი ზოგადად? რა ხდება მის თავს? ნუ ჯერ უკრაინაზე გეცხადი. ანეკდოტები რა გაქვს? ციხეში რო ზიან და ერთი რო ისახს უნდა გავიპარო და დაიპარება და დაიჭერენ და ხელს მოაწერენ. მერე მაინც ახურებს, რომ უნდა გავიქცე, გავიპარო ციხე და მეორე დაიჭერენ და ხელს მოაწერენ. ის ამერაში როს ის რო გითხო, შენ რა ნაწილ იპარები? ხო, კი ბატონო. აი და ახლა ამას გთავაზობენ რა, რაც უკრაინას დაემართა. დემოკრატია თუ არის, ხო, ბრძოლა დემოკრატიისთვის, რომ იმას მოდეთ ის წყობა, თვითონ რაც უნდა და შენ კიდე გამეთებული უკრაინას. მაგრამ დასავლეთი დაბნეულია, ლიბერალიზმი დაბნეულია, გლობალიზმი დაბნეულია, ყოველთვის იშლება. ჩვენთან აი ამათ ხო გონიათ ჩვენებს რევოლუციონერებს და პროტესტანტებს, რომ ესენი არიან მომავალი, ესენი არიან წარსული, ესენი არიან წარსული და პრაქტიკულად დგანან ქვეყნის ღალატზე, ანუ უნდა დარჩნენ ლოიალურები დასავლეთის და ას დასავლეთის ლოიალობაში ხვლიან ქვეყნის ინტერესს. ამიტომ რა არის მომავალი? დასავლეთის ლოიალობა თუ საქართველოს ლოიალობა? ამაშია განსხვავება. ანუ ისინი გეცახიან, რომ შენ მოღალატე ხარ, იმიტომ რომ დასავლეთს ღალატე. და ჩვენ კიდევ ეცახები, რომ თქვენ მოღალატეები ხართ, იმიტომ რომ საქართველოს ღალატე. ამ მოღალატეების სიას კიდე დაემატა ეს კომპრადორული ბურჟუაზია. ეს სპეკულიანტური საწვავების კონგლომერატები, სპეკულიანტური საფთიაქო ბიზნესი, რომელიც გამოვიდნენ იმ სივცისგან, ბიზნეს სივციდან, გადაიჭრნენ ამ მოღალატეურ პოლიტიკას შეუერთდნენ. მაგენი დაიჯებიან. დაიჯებიან უკვე როგორც ბიზნესმენები, დაიჯებიან როგორც პოლიტიკაში მოქმედი მოღალატეები. დატეული იყვნენ რა. ხო ვიცით, ვიზეთ ლაპარაკობ, ხო? აი მე პირდები პირად. ხო არ დააკონკრეტებდი? ნუ რა, რატოა დაკონკრეტება? განსხვავდებები ის არ გაკეთებული. ხო ვიცით, თვითონ ხო ვიციან. ჩვენ ხედავთ, ლევან, რომ ძალიან დაიძაბა დასავლეთსა და რუსეთს შორის ურთიერთობა. დასავლეთის ქვეყნები პირდაპირ მოუწოდებენ უკრაინას, რომ და მიაწვდიან, პირდებიან, რომ მიაწვდიან იარაღს, რათა რუსეთის ტერიტორიაზე მოხდეს სიღრმისეული დარტყმების განხორციელება. რაზეც პუტინმა განცხადება გააკეთა, რომ თქვენ არ იცით, რას ეთამაშებითო. და შენი აზრით ეს თამაშია თუ ეს სერიოზული კრიზისი შეიძლება მსოფლიო ომის პრელუდიად იქცეს ეს კრიზისი და საულის გადასასვლელი როგორ არის ზუსტად აღარ მახსოვს, რომელიც კალინინგრადს ბალტიის პირეთისგან ყოფს, აი ეს მიმართულება იქნება თუ არა სერიოზული პრობლემა რუსეთისათვის უახლოეს ხანში? რუსეთი დაარტყამს. ეს ვიცი და ვის დაარტყამს? დაარტყავს იმას, ვინც მიაწვდეს ისეთი არაფს უკრაინას, რომელიც და დაუშვებენ, რომ სიღრმეს რუსეთში იყოს დაარტყმული. რუსეთი მაგას არ დაარტყმული. რუსეთი არ ხუმრობს. რუსეთმა ჩაატარა მთელი ბნები და მე დარწმუნებული ვარ, ვიცი, რომ რუსეთი დაარტყმული.
და აკავს ევროპულ ქვეყნებს. ყველაზე დიდი საშუალება აქვს ბრიტანეთს. პოლონეთი უკვე ხვდება და ამიტომ ცდილობს, რომ უკან დააფიროს თავისი პოლიტიკა და გაცხადები. ბრიტანებს დაარტყან ბრიტანულ ბაზებზე სადმე მსოფლიოში. ხო და ის ტაქტიკური ბირთვული იარაღი რაზეც არის ლაპარაკი, თუ ვინმეს გუნია, რომ მცირე რამეა, თვითონ პუტინმა როგორ თქვა, ჰიროსიმა და ნაგასაკი იყო 20 კილოტონა. და დღეს რუსეთს რაც აქვს ტაქტიკური ბირთვული იარაღი არის 70 კილოტონა. ამიტომ წარმოიდგინეთ, რუსეთი რომ დამთხმელია, მე მაგასი დარწმუნებული. ხო, მაგრამ ეს სრული კატასტროფა იქნება და იმედია დასავლეთის ჭკვიან პოლიტიკოსებს თუ ისინი კიდევ დარჩნენ იქ ამერიკაში და დასავლეთში ცოტა მეტი საღათაზრონება მოუწევს, რათა აქამდე არ მიიყვანონ სიტუაცია. ნუ ამერიკაში არა. იმიტომ რომ ეს დათმები არ იქნება რუსეთის და ამერიკის რომლებსაც ორივე უძლიერესი არ არის და ორივე შეუძლიერეს მათი განადგურონ მოლოდინს. ხო, მაგრამ რუსეთმა როფიოს რომელი ევროპულ ქვეყანას მაგის გამო შეერთებული შტატები არ გარისკავს თავისი მომავლი, რომ დაარტყას ბირთვული იარაღი რუსეთს, იმიტომ მიიღებს საპასუხო. რუსეთს ამაზე აქვს ნაანგარიში. რეალურად დამთხმელი. სხვა განცხადებებიც მოვისმინე, რომ რუსეთი მზად არის შეაიარაღოს ის სამხედრო დაჯგუფებები და ის ქვეყნები, რომლებიც მზად არიან აღუდგენ დასავლეთის ჰეგემონიას. აი ესეთი ტიპის განცხადებაც მოვისმინე. რას ნიშნავს ეს შენი აზრით? ხამას, ხეზბოლას? აი ესე რა, ხუსიტებს შეიძლება აღმოაჩნდეს ბირთვული იარაღი და ტიონ რამე ობიექტები. Ну ეს იქნება სუფთა კატასტროფა იქნება, რა თქმა უნდა, სოფლიოსთვის. Ну აღარ ხუმრობენ რა, რუსეთს სოფლიო შეცვლის თამაში აქვს დაწყებული, რომელსაც ვერ როგორ შეედავ, უამრავი ქვეყანა მიყვება. ამ გეგემონიის მოშორება რამდენიმე ასეულ წელი დასავლეთის გეგემონია რო იყო. იმაგიტო ვიძახი, ეს ცივი ომიც არ არის, ცივი ომის პერიოდი არაფერი არ არის ამასთან შედარებით. ბიბლიური დროებია, ბიბლიური ცვლილებები ხდება დედამიწაზე. ჩვენთან ამას ვერ ხდებია. ჩვენთან კიდე გონიათ, რომ ის ძველი მამრეც არის შერჩენილი. განგრეულია ყველაფერი, ახალი სამყარო იბადება. ლევონ, კიდევ ერთხელ ცხადყო კონგრესის მოსმენამ, რომ დასავლური ძალების ნაწილ სურ საქართველოში რევოლუციური გზით ხალხის ცვლილება, ან სისხლიანი გადატრიალების გზით, ან შიდა შეთქმულების გზით, ან ტერორისტული გზით, როგორც ფიცოს ცდილობენ რომ გაანეიტრალონ. და ამის ფაქტების სახეზე გვაქვს შენი აზრით, თუ არსებობს პრევენციული ზომები, რომელიც წინააღმდეგება ამ ცდელობას საქართველოში ხელისუფლების ცვლილების შემდგომი ნაბიჯებით, რა თქმა უნდა, საქართველოში თუ ხელისუფლება შეიცვალა ავტომატურად სალომე ზურაბიშვილს იქ აღარავინ აღარ დატოვებს, იქვე სააკაშვილი მოვა და დაჯდება ხელისუფლებაში და პირდაპირ ომს გამოუცხადებს რუსეთს, რასაც მოყვება. ეს ფანტაზია გადააგდე, მან არ იქნება. აბა რა იქნება? არაფერი, ხელისუფლება ისეთ გზას დაადგა, რომ პრევენციისთვის ჩაატარეთ ის, რაც ჩასატარებელია, ის, რაც კანონიერია, რომ უკანონოდ ხედავთ აბსოლუტურად ყველაფერს, გაქმედებას არის ლიბერალური ფლანგიდან და ერთება ერთი საშუალო, ვერანაირ გაატრიალებას ვერ გააკეთებენ და დაიჯდებიან და მაგათი დაიჯდა და იწყება ეხლა უკვე, რომ მოღალატეური სახე დაგვანახეს ყველამ და უკვე როდესაც სანამ მოღალატეურ ქმედებებს მიადგებოდნენ ბოლომდე, ამის პრევენცია მოხდება. ვერანაირ რევოლუცია ვერ მოხდება. რევოლუციამდე მაგენი გაწმენდილები იქნება. არის ერთადერთი რამ, ეს არის ტერორიზმი.
მაგათ დარჩება ტერორიზმი ხელში და ტერორიზმის აღება ასე. ამიტომ სამსახურებმა ძირითადად ყურადღება უნდა მიაქციონ ანტიტერორისტულ ოპერაციებს. Უნდა თხوار უნდა გამკაცრდეს უფრო მეტად აღრიცხვა იმ ადამიანების, რომლებიც უკრაინაში ნაომრები და ძველ სპეცსამსახურებში ნამუშევრები არიან, როგორც სტრუქტურებში მუშაობენ, ისე სტრუქტურის გარეთ არიან. აღრიცხვა არსებობს, ალბათ. ყველაფერი ცნობილია. გასაგებია. დღეს როცა ფაქტიურად მესამე მსოფლიო ომის ზღვარზე დგას, ყველა ქვეყანა ცდილობს დაიცვას საკუთარი ქვეყნის ინტერესი და სიმშვიდე პირველ რიგში, სწორედ ამ დროს გამოაშკარავდა სიმართლე ნატოს მეხუთე მუხლის შესახებ, რომელიც ქართულ ხალხს შეგნებულად წლების განმავლობაში უმალავდნენ. რაც იმას ნიშნავს, რომ უმალავდნენ. დღეს უმაგას ვიძახი, მაგრამ ხალხს მეხუთე მუხლი არ გულისხმობს იმის ინტერპრეტაციაზე, რაც აკეთებენ. გასაგებია, მაგრამ მე მოსახლეობასაც მინდა რომ გაუმარტო, რაც იმას ნიშნავს, რომ ნატოს წევრ ერთ ქვეყანაზე თავდასხმა განიხილება როგორც თავდასხმა ყველა წევრზე, მაგრამ არანაირი სამხედრო მოქმედების ვალდებულებას არ აკისრებს ნატოს წევრ დანარჩენ სახელმწიფოებს. შენი აზრით, ვინდა რატომ ამოიღო ნატოს წესდების მეხუთე მუხლის ქართული თარგმანი ნატოს წესდებიდან და ხომარიყო ეს თავის დროზე ქართულ ხალხზე манипулиრების საგანი წარმოიჩინათ, რატო როგორც უნივერსალური სამხედრო თავდაცვითი კოლგა მისი წევრებისათვის, რათა აი ხალხს ხმოს ახტაცებით ეყვირა ნატო. ალხას მარტო ეგ არის. ყოველის ეპოქაში ვაცხოვრებს კლიან. ამ დასავლეთის პროპაგანდისტებმა და ამ ლიბერალებმა. ამ ყოველის ეპოქაში ყველაფერი ყოველი მე ძალიან მიხარია, რომ საქართველოში სტორმე შერჩა ხალხს გულისხმობ, პიროვნებები ცალკე, პიროვნებებსაც დიდი მადლობა, ის გაიტანა თავი იქამდე და ქართული იდენტობის ფიზიოლოგია დაიტოვა თავისთავად. ხალხში ამას რო იძახია, რომ 80% იმის ნატოს მომხრეა და ევროკავშირის, აბა დაუყენე რა ე კანონები და ევროკავშირი ეს პაკეტი და ერთად რამდენი პროცენტი იქნება სავალდებულო კანონები ევროკავშირი ეს ნაცადა ტყუილად ცალ-ცალკე ქონათ ეს დაყოფილი რომ მითომ ერთი მეორე დაგონისმოს აი თეორიულად რომ წარმოიდგინო, რომ საქართველოს მოსახლეობას რომ დაულაბო რა, რომ აი ეს ვალდებულება გეი პროპაგანდის, გეი პოვრების, გენდერული სისულელეების ეს არის ერთ პაკეტში ევროკავშირთან. მე უბრალოდ რატომ ჩები ევროპის? იმიტომ რომ იმედი მაქვს, რომ აი ამ არჩევნები ეს რო ტარდება ჩვენ უბრალოდ წინ ვართ და პირველები რომ ეს ცვლილებები მიდის და იწება ეს თავღა თვითონ ევროპაში რომ ევროპა თვითონ გაიწმინდება და ჩვენ მაგალითს მიბაძავენ და მიბაძეს კიდევ ვიცი შიდა ევროპული სიტუაცია და მე მომწონს ის ევროპა რომელიც იქნება განთავისუფლებული ამისგან როგორც ჩვენ თავისუფლდებით დღეს რომლის პრობლემა ეგეთია ევროპაში პოლარიზაცია დღეს აი ვერ შეადარებ ჩვენ პოლარიზაცია. გერმანია უნდა ნახო რა დღეს. მთელი ევროპა პოლარიზებული. მიდის ძალიანი განთავისუფლება. ხო მე ვიძახი რომ ერთი არჩევნებით ბოლომდე ვერ განთავისუფლდებით. მაგრამ შემდეგ უკვე შემდეგ საარჩევნო პერიოდის უკვე კიდევ უფრო სხვა ვითარება იქნება. ეს არის გლობალური მსოფლიო პროცესი. ამიტომ რო ვიძახით ის ევროკავშირი რომელსაც გვახობდნენ თავს მარტო ჩვენ კი არა თვითონ ევროპის ქვეყნებს და ის ევროპა რომელიც ჩვენ გვინდა რომ ნახოთ და თვითონ ევროპელებს რომ უნდა ნახოთ ეს ორი სხვადასხვა რამია და ჩვენ სულ ამას ვიქაფავენ ერთად ლევონ საშინაო თემასაც რო დაუბრუნდეთ, სალომე ზურაბიშვილმა გამოაცხადა ესეთი ორგანიზაციის შექმნა, შემოკლებით არის ქაქ-ქა-ს
ანუ ქართული ქარტია, სადაც გაერთიანდა უკლებლივ ყველა პოლიტიკური პარტია, არასამთავრობო ორგანიზაცია და კერძო პიროვნებები და ასე შემდეგ. მათ შორის ისეთი პარტიებიც კი გაერთიანდნენ, რომელიც მე ჩემთვის პირადად წარმოუდგენელი იყო, რომ აი მაგალითად გიორგი გაჩეჩილაძე, რომელიც იყო მწვანეთა პარტიის თავმჯდომარე, ამ გაერთიანებაში შევიდოდა. ეს არის ახალი რევკომი საქართველოსთვის, ეს არის რა პლატფორმაა შენი აზრით? მე დაორფის ქუთავში შენი გადაცემით, ეს არის ტიტანიკი. ტიტანიკი, კი ბატონო. ერთად ჩაიძირება. ეს რას მაგონებს, იცი? გახსოვს 2003 წელს მოქალაქეთა და კავშირმა ყველა რო შეყარა ერთად. მალხას. ხო. მოქალაქეთა და კავშირმა ყველა ერთად. კი, როგორ არ მახსოვს? კი, მახსოვს ძალიან კარგად. და ერთად რო ჩაიძებნენ. კი. ეხლა უკუ პროცესია. ეხლა იმ ტიტანიკზე შეყრილები არიან ყველა, ვინც ასაძერია და ჩაიძირება. ზოგი კიდე პასუხს აგებს სერიოზულად. ვიღაც მეგობარი წერს თორნიკე ფხალაძე, ლევან ბატონო, ევროკავშირში რომ ვერ შევა საქართველო, ამას მართლა ვერ იზიარებთო? ვერ გავიგე მახოს, კარგად, სულაც მისმენს. დღეს საქართველოში ერთ-ერთი უძლიერესი ანალიტიკოსი ხარ და არ მგონია რომ ამას გააზრება გიჭირდეთო. ლევან ბატონო, ევროკავშირში რომ ვერ შევა საქართველო, ამას მართლა ვერ იზიარებთო? ევრო რომელ ევროკავშირზე ლაპარაკობთ? ხო, დევანდელ ევროკავშირში. დღეს კი არ შევდივარ ჩვენ. ჩვენ შევალთ უკვე ის პროცესი, ამ პროცესს ხო ვერ ხედავ. ვერ ხედავ. კვალიფიკაცი დრაფტება. კი ბატონო, გეთახმები. ამას ხო გიმალავ. ჩვენ შევალთ იმ დროისთვის, როცა ევროკავშირი გაიწმინდება ჩვენსავით. ჩვენ დაწმენდის პროცესი როგორც ჩანს დაწყებულია და ყველა თავის სახეს აჩენს ვინ ვინ არის. შენი აზრით ლევან, ეს ლაკმუსის ქაღალდი კიდევ რამდენხანი დაგჭირდება რომ ამუშაოთ, რათა გამოჩნდეს ყველანი, ვინც შეფარულები იყვნენ, ვინც დამალულები იყვნენ, ვინც მოფარებულები იყვნენ, ვინც ნიღბებით დადიოდნენ, კიდე რამდენი ხანი დაჭირდება, მათ შორის ხელისუფლების წრეებიდანაც. ნუ ხელისუფლება შეგინთა იმედია თვითონ მიხედავს. არა სტაბილურ პიროვნებებს და დან ძირითადად გამოჩენილია მას. პლუს მინუს. სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ ერთიანი სიაო შეიძლება გაკეთდესო და შეძლებს ეს ქაქას ორგანიზაცია ერთიანი სიის გაკეთებას შენი აზრით? მაგას მაგენი არიან ფუნქცია. ერთიანი სია რო გაკეთდეს, ქლიანი მაგათი რეიტინგი იქნება ნაცმოძრაობის რეიტინგი. ლოგიკურია, კი ბატონო. კი, არ მოემატებათ, დააკლდებათ ყველას და დავლენ ანუ გახდება ის რაც იყო. გეთახმები, კი. და თუ რა გააკეთეს? ეს წვლილები ცალკე ჩაიძირებიან. მაგრამ ისიც არ ექნებათ ერთიანი ფრონტი სარევოლუციო, რაიქე, ანუ გინდა ისე გააკეთონ, გინდა ასე გააკეთონ. არაფერი არ შვი. შეიძლება მაგენი ამას აკეთებენ იმისთვის, რომ იმედად რომ დასავლეთი დაეხმარება, მაგრამ დასავლეთს დღეს შეუძლია მარტო ინტერვენციით თუ დაეხმაროს, მაგრამ ვინ არის დაშვები აქ ინტერვენციით? ჩვენ მეზობლები არ არიან მაგის დაშვები. ჩვენ რო არ კონდეს მაგის ზალა, არცერთი ჩვენი მეზობელი არ დაუშვებს ინტერვენციით. ანუ შეიძლება სომხეთი, აზერბაიჯანი, თურქეთი, ირანი. სომხეთზე რა გითხრა, მაგრამ არც აზერბაიჯანი, არც თურქეთი, არც რუსეთი. გასაგებია. დღეს ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, რომ ის დათმობს თავის ადგილებს პარლამენტში აბსოლუტურად ურეიტინგო პარტიებსა და ლიდერების სასარგებლოდ. შენი აზრით, რატო წირავს ესე ნაციონალური მოძრაობა საკუთარ თავს, რომელიც
იმიტომ რომ რევოლუციური ზემძადებია ეს. ამათმა იციან რომ ეს საპარლამენტო არჩევნები მაგათ არ უნდა, ამათ უნდა რევოლუცია. ამიტომ ეს მაგენი რომ მიდიოდნენ ეხლა საარჩევნოდ, არაფერსაც არ დახმობდნენ. და ეხლა უნდა დრო გამოაჩინონ ესეთი სახე, რომ ჩვენ კი არა და მთლიანად ხალხი არა, ესენი ხალხისთვის არიან, იმიტომ რომ ბოლოს მაინც უნდა მივიდნენ იქამდე, რომ არჩევნები გაყალბდა და მოდი ეხლა დავიწყოთ რევოლუციური სცენა. მაგისთვის აკეთებ. ეგენი გავლილი გვაქვს ბალკანზე, ვეღარ მოგვატყუებს. კი, ნამდვილად გავლილი გვაქვს. ინსტრუმენტებიც აღარა აქვს ხელს. არ აქვთ, თუმცა ხელისუფლების ადგილას მე მაინც სისხლიან სცენარზეც ვიფიქრებდი პრევენციული ზომების მიღებას. შე რა სიტყვი, აი ესეთ სცენარს გამორიცხავ საერთოდ? Ну, თვითონ დაიანგარიშო რა, თუ ვინმე გადავიდა სისხლიანზე, ვინ მოიგებს ვერტებია? არა, ეგო. აი კაცები იქით კაცუნები. ნაზიყმაწვილები. ჩვენ გვითხრეს რომ ის სიტყვები არ ახსენოთ, თორე დაგბლოკავენო, ამიტომ მე ესე გადავწყვიტე რომ ნაზი აღნაგობის მამაკაცები ესე ვთქვათ. საქართველოში ევროკავშირის ელჩმა პაველ ხარჩინსკიმ განაცხადა რომ ვიზა ლიბერალიზაციის პირობები საქართველოსთვის ევროკავშირში როგორც დასჯის ერთ-ერთი ინსტრუმენტი შეიძლება გადაიხედოს. არა, მეტა ვისთან ჩაიერა კონსულტაცია? მეტყობა ვიღაც საქართველოს ოპოზიციასთან სავარაუდოდ. არა, არა, ეს ევროკავშირის რომელიმე წევრ ქვეყანასაა გამოცხადებული. თვითონ რას წარმოადგენს? ელჩი არის ევროკავშირის და თვითონ აცხადებს. ხო, მაგრამ რას წარმოადგენს? მაგიწყვიტავს ევროკავშირის ის აზრებს გადაწყვეტილებებს? მაშინ თქვა, რომ იყო რაღაც ევროკავშირის წევრების ხდომა, რომლებმაც ესე იფიქრეს და მე გავაჟღერე. მაგრამ ეგეთი არაფერი არ ყოფილა. და რატო იღებენ შენი აზრით ესეთი ელჩები საკუთარ თავზე ამხელა ასე ვთქვათ ფუნქციას, რომ ჩვენ უნდა დავარ მე სამყაროს ქვეყანას, სადაც ყოველას კოლონია ვეგონებ, ამიტომ ელჩებს კი არ გვიყრია, ჩვენ გვიყრიან კოორდინატორებს. ელჩებს ერთმანეთში ცვლიან, ერთმანეთს როცა პაპირცენ, ჩვენ პაპირს არ ცენებ, ამიტომ ელჩები არ არიან ესენი, ესენი კოორდინატორები არიან. როგორ ფიქრობ, ლიბერალიზმის კოორდინატორები? აი 26 ოქტომბერს არჩევნებს, რომელსაც სავარაუდოდ მივახწევთ არჩევნებამდე მშვიდობიანად, ან შეიძლება არც იყოს მშვიდობა მაგ დროისათვის, არ ვიცი, ეს ამაზე ჩენი აზრი მაინტერესებს. ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ბუნებრივია და ხელისუფლების ინტერესია რაც შეიძლება გამჭირვალეთ და სამართლიანად ჩატარდეს არჩევნები. მოწეულია ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისია, როგორც ძელვადიანი ისე მოკლევადიანი. მე იმედი მაქვს რომ ეს მისია იქნება სრულყოფილი, ისევე როგორც მოვიწვიეთ და რაც შეიძლება მეტი დამკვირვებლით. როგორ ფიქრობ, შესაძლოა რომ დასავლეთმა საკუთარი შეხედულებით არ აღიაროს არჩევნების ლეგიტიმურობა, გამჭირვალობა და სამართლიანობა? ეს გამზადებულია სცენარი. კიდევ უარეს სცენარია გამზადებული. ეს ნუ წინასწარ დაიწყებს. რო არ იყოს სათანადო არჩევნებია ქვეყანაში და ეს არჩევნები ვერ იქნება, ამას წინასწარ დაიწყებს ეს სცენარის პირველი პუნქტი. ფაქტობრივად დაწყებულია. მაშინ ესე გამოდის რომ ის კაკას ორგანიზაცია რევკომისთვის არის შექმნილი, ანუ შულავერის კომიტეტია, შულავერის კომიტეტი მოქმედებს ამერიკის კონგრესშიც, შულავერის კომიტეტი მოქმედებს ევროპარლამენტშიც სავარაუდოდ და შულავერის კომიტეტი მოქმედებს ყველა მიმართულებით, რომელი მხრიდანაც საქართველოსში დაიგეგმება შემოჭრა, ხო? სადა შემოჭრის თავი რუსულ ბიხული არავს გადაურჩენ ჯობია. ხო, ნუ ეგ რა თქმა უნდა დიდი პრობლემა იქნება, მაგრამ თუ გაითვალისწინეს და არ მისცეს უკრაინას ეს იარაღი, მაშინ რა პროცესს უნდა ველოდოთ? ნუ რა პროცესს უნდა ველოდოთ? ესე იგი ნაბიჯი უკან და იქ თუ გადაარგმევდეს, ჩვენ ნახონახლა დავარგმევინოთ უკან ნაბიჯი. შენი აზრით, ლევან, საზოგადოებამ რა პოზიცია უნდა დაიკავოს ამ შემთხვევაში, როდესაც
ხელისუფლება თვითონ ასე ვთქვათ არ ცდილობს დიდად კომუნიკაციას საზოგადოების ფართოფენებთან, მე გულისხმობ იმ ხალხთან, ვისაც ვისთვისაც მიუღებელია ეს ლიბერალისტული პოლიტიკა და არ ცდილობს მასთან არც კომუნიკაციას, არც დიალოგს, არაფერს არ ცდილობს და უნდა რომ მარტო ჯიუტად დარჩეს პირისპირ ამ დიდ ლეგიონთან, რომელიც შექმნილი არის, შენი თქმის არ იყოს ბიბლიური სიუჟეტიდან, თქვენი სახელი ლეგიონიაო, მაცხოვარმა რო უთხრა. მე მგონია რა, თორდა გეტყვი მართლაც. არ უნდა უფრო სამოქალაქო დაპირისპირება. იმიტომ რომ დღეს რო დაიწყოს ხელისუფლება მობილიზაცია იმ ხალხის, ვინც შეიძლება სახელმწიფო პოზიციაზე არ დგას, მაგრამ იდეოლოგიურად აქეთ არის, რომ შეიძლება უკვე რაღაცა ხაზი დღეს გაავლო თვითონ საზოგადოებაში და დღეს დაიწყოს ის დაპირისპირება, რომელიც უნდა რომ არის. მაგრამ ბოლომდე ესე გაიტანენ თუ არა, არ ვიცი, ნახოთ პროცესზე. მე არ გამოვრიცხავ, რომ ეს ალიანსი შედგეს ხელისუფლების და საზოგადოების, არის განწყობილი ქვეყნის შენარჩუნების და მეგონი მოუწევს საზოგადოებასთან მარტო ვერ მოახერხებს. თუ ძველ სამყაროში ავტორიტეტები იყვნენ ეკლესია, მონარქია და თავადაზნაურობა და ასე ვთქვათ ზნეობრივი პიროვნებები, წმინდანები, რომლებიც ქმნიდნენ ავტორიტეტს, დღეს ავტორიტეტი ცდილობს რომ იყოს ნატო, ევროკავშირი, გაერთიანებული ერების ორგანიზაცია და ასე შემდეგ, ოეთე, ეუთო, ოდირი და ასე შემდეგ. რა კრიტერიუმები შეიძლება რომ თანამედროვე სამყაროში მივანიჭოთ ავტორიტეტულ ორგანიზაციებს? ეხლა ჩვენთვის და ჩემთვის და შენთვის გასაგებია, რომ არასოდეს ნატო და ევროკავშირი არ არის ავტორიტეტი, ხო? იმასთან შედარებით, რაც მე ჩამოვთვალე. მაგრამ ჩვენ ვართ ორი სამყაროს, ასე ვთქვათ, გასაყარზე, ხო? ერთგან, სადაც ჩვენთან ტრადიციულად ღირებულებები იყო, რომელსაც ჩვენ პატივს ვცემდით და მივაგებდით, და მეორე მხრიდან, სადაც დასავლეთის ექსპანსიის შედეგად შემოდის ეს ახალი იდეოლოგიები. დასავლეთი გეუბნება, თუ ჩემთან გინდა, მაშინ ამას უნდა მიაგო პატივი და ეს უნდა იყოს უპირატესი შენთან. ეს ნაზი ბიჭების რონინი ქალაქში პარადის სახით და ასე შემდეგ, ოჯახის ინსტიტუტის გრევა ეკლესიებზე, ზეწოლა და დისკრედიტაცია ეკლესიების, წმინდანების, შეურაცხყოფა რელიგიური გზნობების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საქმეც მაგაშია, რომ ინგრევა ეს სამყარო, და სამყარო ინგრევა მაშინ, როცა ინგრევა ეს ავტორიტეტები. ეს ავტორიტეტები აღარ ავტორიტეტებს. და დღეს ავტორიტეტები თითო ქვეყანამ თავის ავტორიტეტებს უნდა აიშენოს. ეს ინსტიტუტი იქნება თუ პიროვნებები. ეს პროცესები დაწყებულია ყველა ქვეყანაში. ეს გლობალისტური ინსტიტუტები, ხო ხედავ, რომ არსად აღარ არიან ავტორიტეტები. თუმცა საქართველოში სისტემები რას აკეთებენ? მაგრამ გასაგებია, თუმცა საქართველოში განახეთ, რომ თურმე ხუსიტებს ვერ მოერიან და გაუჩერეს მთელი ვაჭრობა, გაუჩერეს სუეცის არხი, გაუჩერეს ბანდელმანდელის ყურე და ყველაფერი. თვითონ გიორგი რუხაძე, ესეთი პიროვნება, ქართული ოპოზიცია სტრატეგიული ანალიზის ცენტრის დამფუძნებელი, ალაპარაკდა ოპოზიცია მისი პირით, რომელსაც შემდეგი განაცხადა:
შემდეგი მაიდანი თბილისში განხორციელდება და ამაში ცუდი და საშიში არაფერია. ვისაც არ ახსოვს მაიდნის ისტორია და რა და როგორ მოხდა, იანუკოვიჩის ხელისუფლება მოვიდა სათავეში. მან პირობა დადო უკრაინელი ხალხის წინაშე, რომ უკრაინას წაიყვანდა ევროკავშირის მიმართულებით. ხელს მოაწერდა ასოცირების ხელშეკრულებას, მაგრამ შემდეგ პუტინმა დაიბარა იანუკოვიჩი მოსკოვში, ისევე როგორც სომხეთის მაშინდელი პრეზიდენტი. სომხეთმა უარი თქვა ასოცირების ხელშეკრულებას და დამთავრდა იქ ეს ამბავი. იანუკოვიჩმა უარი თქვა ასოცირების ხელშეკრულებას და უკრაინელმა ხალხმა ტყუილი არაპატია. ანუ არაპატია ქვეყნის მიტრიალება ევროპიდან რუსეთისაკენ და გამოვიდა ქუჩაში მშვიდობიანი პროტესტის. მას შემდეგ, რაც იანუკოვიჩმა შეასრულა ასევე პუტინის ბრძანება და ცეცხლი გაუხსნა დემონსტრატებს, 33 ადამიანი დახოცა, შემდეგ ამაზე უპასუხა უკვე უკრაინელმა ხალხმა და შეიცვალა იქ ხელისუფლება. ამაში ცუდი რა არის, ვერ გავიგე. ძალიან კარგი იქნება, თუ თბილისში მოხდება შემდეგი მაიდანი. ლევან, იქნება არეულობის მოწოდება და ამაზე უნდა ამიძრას საქმე და ეს უნდა დაიწყოს. გეთახმები, იმიტომ რომ პარალელს ავლებს აბსოლუტურად არადეკვატურს, იმიტომ რომ ჯერ ერთი 33 ადამიანი იანუკოვიჩს არ დაუხოცია. იქ ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ შემოსული იყო სპეცძალა, რომელმაც ორივე მხარეს ცეცხლი გაუხსნა და ამითი ისარგებლა. კი ბატონო. სპეცძალა ვიგულისხმე, რომელიც დღესაც უკრაინაში მოქმედებს, კი ბატონო. და თვითონ პარალელის გავლება, რომ იანუკოვიჩი პუტინმა დაიბარა, მე მგონი აქ არც კობახიძე დაუბარებია ვინმეს კრემლში და არც ბიძინა ივანიშვილი და ესეთი პარალელების გავლება რამდენად ადეკვატურია საერთოდ? პარალელების გავლება კი არა, ვითარია. ეს არის მოწოდება ძალადობაზე, სახელმწიფო წყობის ჩამოშლაზე. ამიტომ უნდა აღიძრა საქმე. ეს პიროვნება უნდა იყოს დაპატიმრებული და მარტო მაგიკი არა, ეს გასაცემი უკვე. მიხელ სააკაშვილი, რომელიც ჯერჯერობით მაინც წყნარად და მშვიდად ზის თავის ასე თქვათ სასტუმროში, ხუთვარსკვლავიან სასტუმროში, გამოაცხადა კონგრესმა, როგორც ერთ-ერთ საშინელ მდგომარეობაში ყოფი და ავანტყოფი პრეზიდენტი. შენი აზრით, კონგრესმენებს არა აქვთ რეალური ინფორმაცია თუ განგებ ამახინჯებენ ამ ფაქტს სააკაშვილთან? ბიბლიურ სიუჟეტს გიყვები რა. ხო, გახსოვ შენ? ვარავა არ გახსოვ? ვარავა მახსოვს, კი ბატონო. ხო. იმ ხალხმა, ვინც იშილა პონტი პილატოსთან, იმ ვარავას განთავისუფლება მოითხოვა მკვლელის და ნაძირავას. ზუსტად იგივე მეორდება რა. ბიბლიურად. ახალგაზრდობას ცდილობს, რომ წაეპოტინოს სააკაშვილიც და კასტილიანი ხალხიც და ვანომერაბიშვილიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სააკაშვილმა მიმართა ახალგაზრდებს. ჩემო საამაყო ჯენზი, თქვენ სასწაული მოახდინეთ ჩემს ყველაზე ოპტიმისტურ მოლოდინსაც კი გადააჭარბეთ. მაგას გაფიქრებ რა. არ მაინტერესებს მაგის მოხდინება. რატო? როდის ნუ კაი მაგისთვის რაღაცას ჩვენ ეს პოპულარიზაცია გაუკეთებს თუ რა? არა, პოპულარიზაციას არ უკეთებს. არ მინდა იმის ცნება, რაც არ მაინტერესებს. კარგი. კარგი. ლევან, ინდოეთის არჩევნებს მინდა შევეხო, სადაც ნერანდრა მოდის ინდოეთის სახალხო პარტია კოალიციის წევრებთან ერთად მთავრობის შექმნაზე, მას შემდეგ შეთანხმდა, რაც ინდოეთის საყოველთაო არჩევნებში პარტიამ უმრავლესობა მოიპოვა. შენი აზრით, ძლიერობით მოიპოვა უმრავლესობა? კი ბატონო. რა პროცესებია მოსალოდნელი ინდოეთში და მოხდება თუ არა დაპირისპირება მათსა და პაკისტანს შორის, რომ როგორც მსოფლიო საშროებას ელოდება, რომ ეს გამწვავდება კიდე უფრო მეტად? ნუ აი რა ფულია ლაპარაკი, მაგრამ პაკისტანი ძალიან სუსტ პრესია, ძალიან დაშლილია ეს ქვეყანა. ხო და იმდა მას ნუ მოდი ჩათვალე უფრო აქეთა ფლანგზე უნდა გაიმაგროს ახლა. ბრიქსის ფლანგზე უნდა გაიმაგროს ახლა პოზიცია. უფრო უნდა გაიწიოს დასავლეთის. და ყველაზე საინტერესო თემა ბოლოსთვის შემოვიტავე, ისრაელი ირანის დაპირისპირების ფრონტზე. შენის აზრით, ეხლა რა
ეტაპია და რა გაგრძელებას უნდა ველოდოთ არჩევნების შემდეგ, ირანის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ? მე ჩვენ ველოდოთ შეერთებული შტატების არჩევნების მერე რა იქნება ირან-ისრაელი. მანამდე მე არ გვაქვს. ანუ შენი აზრით ვინ და რომელი კანდიდატი გამარჯვებს ირანის არჩევნებში? რა თქმა უნდა, სხვადასხვა მიდგომა იქნება ირანში. და მაინც უფრო ვის ფიქრობ, რომ მოიგებს არჩევნებს? არ ვიცი, მაგრამ მე კი არა, ამან არის. უფრო რაგბარის ხალხი გაიმარჯვებს თუ უფრო ირანზე არ ვიცი. ირანზე გელაპარაკები, შეერთებულ შტატებზე არ გელაპარაკები, ირანზე გელაპარაკები. ირანში დემოკრატია, მაგრამ იქ რეალური დემოკრატია, იქ ფული სისტემა, აიათოლების ხელისუფლება, მაგრამ მაგის ფერი რაც ხდება, ეს აბსოლუტურად დემოკრატიული პროცესები რა. მე ხა შიდა განწყობები და შიდა რეიტინგები არ ვიცი ნამდვილად ირანში გასაგებია. ლევონ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა და ბოლო კითხვა, კავკასიაში სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის შენ ვარაუდობდი ადრე, რომ დაპირისპირება გამწვავდებოდა, თუმცა ბოლო პერიოდის მოვლენებმა გვაჩვენა, რომ თითქოს და შემცირებულია მათ შორის დაპირისპირება. თუ ეს დაპირისპირება კვლავ გაგრძელდება, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ამერიკელმა ინსტრუქტორებმა მოუხშირეს სომხეთში სიარულს? მალკას, ზუსტად საქართველოს პროცესებმა შეაჩერა ეს ომი. იმიტომ რომ ლოგისტიკური, აი თუ კიდე ამ კონგრესს დაუმორჩილა რა, ეს კოენი იყო მგონი, კოენმა თქვა ის კონგრესზე, რომ კიდეო ჩვენ დავკარგეთო სასომხეთზე ლოგისტიკური, კარგავთო ლოგისტიკურ გზას. ეს ამ კონგრესის გაფილოზე გვერდის. კი ბატონო. ანუ აქედან გამომდინარე, ვინაიდან საქართველოს დამოუკიდებელ პოზიციაზე დადგა და არ დარჩა ყურმოჭრილი მონა დასავლეთის, რომელსაც ჰქონდა ნაანგარიშები, რომ საქართველოს შეასრულოს ის ლოგისტიკური როლი სასომხეთისთვის, რომ გაეჩაღებინა კავკასიაში ახალი ომი, უკვე სასომხეთი დარჩა მოჭრილი ამ საქართველოს ქმედების გამო და ამან გადაიტანა ესო. ჩვენ თუ დავდექით რა გევართ მაგრად და ჩვენსაც როცა გავიტანთ, ამიტომ შეიძლება საერთოდ გამოირიცხოს ეს ომი და უფრო მეტი შანსი მოხდეს ამათი სამშვიდობო ხელშეკრულების დადების. თუ საქართველო ისევ დასავლეთის ვასალი გახდა, მაშინ ეს ლოგისტიკა სასომხეთს გამოიყენებს დასავლეთი, როგორც ისევ დესტრუქციის ფაქტორს გავხდა. გასაგები. მე უღრმესი მადლობა მინდა გითხრა შენ, რომ დრო გამონახე მიუხედავად დასვენებისა, რომ ჩართულიყავი ამ გადაცემაში. ჩვენ ცოტა შეზღუდული ფორმატით მაუწყებლობთ, იმიტომ რომ ცოტა ხარისხი ხმის არ ვარგა ტექნიკური პრობლემების გამო. ამიტომ დაგემშვიდობები ლევან, მადლობას მოგიხდი გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ კი ტელემაყურებლებს შევახსენებთ, რომ თქვენ უყურებდით გადაცემას რეალურ პოლიტიკას მალხაზ გულაშვილთან ერთად. მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. მადლობა.